საძღავით ყალი არ აგვაქვს. აი ეს გვალვარო იყო, ეს აყინვარო მიყო და ესაც რომ მოხდა ყველაფერი არ აქვს მე არა. სიმიდი მოყვას და ფასი არაფერი არ აქვს, რომ არ რაღაცა გამოიყენოს არა. ურძენის ისა მოსავალი ქონდა გავაშენით. გაახმო რამის რა. შარშან 1.30 ყუთამდე ქონდა და საერთოდ ერთ წელს საჭმელიც არა, საჭმელი ურძენიც არა. რამდე სულა წვალობს კაცი ისა და რაც აქავარ ესენი გავაშენით. ცოტა პამიდორი და ესეთ რაღაცა. ალუბალი გვაქვს ეს ხილი, მსხალი რა, ყველაფერი გავაშენით. ჭაობია შულო და მოსავალი ძალიან ის არა. ატამები ქონდა კარგი და სულ გაახმო. და ჭაობს ვერი კაცი. იქით გადავიტანეთ სულ ფართო. ძალიან შემოსავლიანი სტავტოვეთ სულ ბაღების სავსე ყველანაირად. მარტო აი ეს კარტოფილი და ესეთ რაღაცები ხახვი ამოვიღეთ და თავი დღეში ვარ ყოფილა ისეთი მოსავალი იყო იმ წელს. ხილი ბევრი ქონდა შვილო მოსავალი ბაღები ერთი ადგანა ქონდა რო იტყვიან, კაი შემოსავლიანი ბაღები ქონდა და ხიდი ნიტო ქო კარგად აი ეს კარგად ცხოვრობით რო იტყვიან.